ჩვენ ახლა ვართ მცხეთაში. ჩემს უკან არის სვეტიცხოველი შუა საუკუნეების ბრწყინვალე ტაძარი, რომლის შესახებაც პრინციპში ყველამ ვიცით. ადრეული შუა საუკუნეების ტაძარი ჯვარი, რომლის შესახებაც ყველამ ვიცით, მაგრამ მე ახლა თქვენ სხვა მცხეთაში გამოგზაურებთ აქვე უძველეს ეპოქაში, ძველი რომის ეპოქაში. ჩვენი მასპინძელია მცხეთის არქეოლოგიური ექსპედიციის ხელმძღვანელი ბატონი გოდერძი ნარიმანიშვილი, რომელიც უკვე დიდი ხანია აქ მუშაობს. ბატონო გოდერძი, მოგესალმებით. როგორ ძანდებით? როგორ ძანდებით ბატონო? კარგად, კარგად. მე მინდა ახლა მოგვიყვეთ აი ამ სასახლის შესახებ და ამ ტაძრების შესახებ, რომელიც აქ არის. ჩვენ ვართ ძველ დედაქალაქში, ქართლის სამეფოს ძველ დედაქალაქში, არმას ციხეზე. ეხლა ვიმყოფებით სამეფო აბანოსთან. ეს საინტერესოა. რა პრინციპით არის აშენებული ეს აბანო? ეს პრინციპი ძალიან მარტივია, იმიტომ რომ ეს არის რომაული ტიპის აბანო, რომელიც მთელ რომის იმპერიაში ერთიანი გეგმარებით შენდებოდა. ძირითადი პრინციპი არის სამი განყოფილება: ცხელი, თბილი და ცივი, გრილი განყოფილება. შემოსასვლელი საიდან აქვს? შემოსასვლელი იქიდან შემოდიან. ცხელი განყოფილებიდან იწყებს ბანაობას, აი ხედავთ აუზები არის. აი აუზები გადაჭას ძალიან. იქ ჭურჭელი იდგა, რომელიც ცხელდებოდა, იქ ის არის საცეცხლე განყოფილება. შემდეგ გადადიოდა სადაც თბილ განყოფილებაში იქებანდა და შემდეგ ცივ განყოფილებაში და აი ასეთი პროცედურა მიმდინარეობდა. ესე აბანოები რომის იმპერიაში სიდიდით განსხვავდებიან. შეგიძლიათ ბიბლიოთეკები იყოს, სავარჯიშო იყოს, გიმნაზიუმები ჰქონდათ, მოკლედ იქ ამის სენატის ხდომები იმართებოდა. ყველაფერი ხდებოდა აბანოში. ყველაფერი ხდებოდა აბანოში, რომის იმპერიაში. მოდით ახლა გადავინაცვლოთ აქ უძველეს ტაძართან, რომელიც არის ქრისტიანობამდე აგებული. წავიდეთ. ჩვენ ახლა შევდივართ უძველეს ტაძარში. ეს არის წინა ქრისტიანული რელიგიური დაწესებულება რა. ასე ვთქვათ. მართალია ძანდებით ბანოთომა. ეს არის მეოთხე საუკუნის პირველი ნახევრის ტაძარი. ხო. ძალიან უნიკალური გეგმარებით, 6 აფსიდიანი გახლავთ ის და ცენტრალური ბურჯი იყო მისი, ასე ვთქვათ, ძირითადი სამყდენი. აი ეს არის ცენტრალური ბურჯი, ეს იყო მთავარი სამყდენი. დიახ, ეს ცენტრალური ბურჯი. ნახეთ რა კარგად ჩანს, როგორ იყო ლითონით შეკრული ეს ბოძები 4 ირისგან შედგება. ბოძის 4 ნაწილისაგან შედგება. და ესენი არის შემდეგ გადამოვლე ის ლითონით. ამაზე როგორ ჩანს, ხის სვეტი, რასაც ეკუთვნოდა მთელი ეს, ესე იგი, გადახომა. ესე იგი ამ ტაძრის აგება დაუწყიათ მეოთხე საუკუნის პირველ ნახევარში, სანამ ჩვენთან ქრისტიანობა გამოცხადდებოდა ოფიციალურ სახელმწიფო რელიგიად, მაგრამ შეიძლება მას მოუსწრო სწორედაც ამ ქრისტიანობის გამოცხადებამ და ეს ტაძარი სამწუხაროდ დაანგრიეს. ტაძარს თავისი მეურნეობები ჰქონდა, ესე იგი, აი უკან ხედავთ, ესე იგი არის მარანი, ჩატარდა ანალიზები ავიღეთ იქიდან და წითელი ღვინით იყო ეს ქვევრების სავსე. ესე იგი საზედაში ღვინო მაინც როგორ ჩანს ამ ტაძარს ეკუთვნება. ესე იგი, სულ გვიყვარდა ღვინისმა და ქეიფი. ჩვენ ახლა ვართ მეოთხე საუკუნის ტაძარში, მაგრამ გადავინაცვლებთ უფრო ძველ სამეფო სასახლის ნანგრევებთან. აი ეს რა შენობა უნდა ყოფილიყო და როგორი უნდა ყოფილიყო? უმეტესი მეცნიერის ვარაუდით ეს არის სასახლე, სამეფო სასახლეა. დიახ. მისი აგების თარიღი ზუსტად არ ვიცით, მაგრამ პომპეუსის შემოსევის დროისათვის ის ფუნქციონირებს და პომპეუსის მიერ უნდა იყოს ჩემი აზრით დანგრეული ეს და შემდეგ განახლებული. ესე იგი, როდესაც რომაელი ისტორიკოსი წერს და აღწერს თუ როგორ შემოვიდნენ მცხეთაში და როგორ დაიპყრეს მცხეთა, მოხსენებული ყავს მეფე არტაგი, როგორც ჩანს ეს არტაგის სასახლე უნდა იყოს და ალბათ აქედან გაუგზავნა არტაგმა ის ოქროს ტახტი პომპეუსს. ალბათ. რა საინტერესოა რა მეგობრებო, ჩვენ ახლა ვდგავართ პირველი საუკუნის სასახლის ოთახში, სადაც პომპეუსის ჯარისკაცები დააბიჯებდნენ. ესე იგი, აი სადაც არ უნდა წახვიდე, ხო? აი ახლა ხელში მიჭირავს 2000 წლის წინანდელი კრამიტი და აი ამ კრამიტით იყო ჩვეულებრივი სახლები გადახურული. სადაც არ უნდა დააბიჯო მცხეთაში ფეხი, ყველგან ჩვენ ისტორიაში შეხვდებით. ჩემი აზრით ეს არის მცხეთის ერთ-ერთი მარგალიტი აი ეს ადგილი. ძალიან საინტერესო ადგილია. კედლებია, ეს არის თავდაცვითი კედლები. დიახ. აქ
რომელთა სიგანე სადღაც 3-დან 4 მეტრამდე მერყეობს. აი ეს კედელი. დიახ. ეს კედელი უნდა იყოს არტაგის დროინდელი, რომელიც პომპეუსმა დაანგრია. და შემდეგ 100 წლის შემდეგ ვესპასიანემ აღადგინა. ვესპასიანე არის რომის იმპერატორი. რომის იმპერატორი, რომელიც საკმაოდ ცნობილი და ესეთი ძლიერი პიროვნება იყო. და ვესპასიანემ აღადგინა მცხეთის კედელი? ვესპასიანემ აღადგინა მცხეთის კედელი. ძალიან დიდი მადლობა მინდა ბატონო გოდერძი გადაგიხადოთ, რომ გამოგზაურეთ და გაგვათვალიერებინეთ სულ სხვა მცხეთა. დიდი მადლობა თქვენ, დიდი მადლობა და წარმატებები ბატონო. ჩვენ ვნახეთ რომის ეპოქის მცხეთა, მაგრამ მე ახლა უფრო ძველ მცხეთაში გამოგზაურებთ. აი ეს არის 2700 წლის წინანდელი სოფელი. აი ეს სახლები, რასაც თქვენ ხედავთ, ხო? ეს არის შემორჩენილი აი ძველი სოფლიდან. მე ახლა შევალ ერთ სახლში, რომელიც ყველაზე კარგად არის შემორჩენილი და მოგიყვებით როგორ ცხოვრობდნენ უბრალო ადამიანები აქ. აი ეს არის სახლი, ნახეთ რასაც ახლა ხედავთ ეს ქვის ფილები. ეს ფილები დაუგიათ აი ამ 2700 წლის წინ ჩვენს მცხეთელ წინაპრებს. აი ეს რასაც ხედავთ კიდევ არის საცხობი. აქენთო ცეცხლი, აი ქვეშიდან ემთებოდა ხოლმე ცეცხლი და აქაც იყო. აი ამ ნახულეთ ალბათ ხედავთ. ნახეთ. ეს არის სანაცრე. აქედან მიყრებოდა ნაცარი, როდესაც უკვე დაიწევოდა ის შეშა ან წივა რასაც იყენებდნენ და აი ნახულეთ ჩამოდის და ამას ქვია დიდი სანაცრე. საინტერესოა ერთი რაღაც რომ ამას დააკვირდით. ეს არის თარო გაკეთებული კედელში, რომელიც გამოუჭრიათ და რა არქეოლოგიაც გვაქვს შემორჩენილი. ჩვენი წინაპრები პრინციპში იყენებდნენ ძირითადად ხის და თიხის ნივთებს. და ძალიან საინტერესოა კიდე როგორ ისხდნენ, ყოველდღიურ ცხოვრებას როგორ ატარებდნენ, ხო? ჩვენ პრინციპში არ გვაქვს აღმოჩენილი ყოფილიყო ადრე სკამები ან მაგიდები, რა თქმა უნდა არ იყო და ადამიანები ალბათ ძირითადად ხმარობდნენ ხოლმე ტყავებს. და სულ ფიქრობ 4-5 ადამიანი როგორ ეტეოდა, როცა ეძინა. აი წარმოიდგინეთ მთელი ოჯახი ცხოვრობდა აი ასე. აი ეს არის ეს პატარა სახლი, რომელიც მინდოდა რომ თქვენთვის მეჩვენებინა მცხეთაში. ეს არის კიდევ მეორე 2700 წლის წინანდელი გლეხი მცხეთელის საცხოვრებელი სახლი.